უკვე მე რამდენი დღეა დასავლეთ საქართველოს ყველა ქალაქში ვარ. თქვენ იცით რომ ეს არის დეპუტატები ევროპისთვის ანგარიში მოსახლეობას და განსაკუთრებით ქალი დეპუტატების რაღაც საკოორდინაციო კარგი თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ ხვდებით ძალიან ბევრ ადამიანს. აი ეხლა დავასრულეთ შეხვედრა, ეხლა დავასრულეთ ხალხთან შეხვედრები, რა ვიცი, შენობაში, შენობის გარეთაც უამრავ ადამიანს შევხვდით და მე მინდა ვთქვა ერთი რამ. აი ხა თქვენ საუბრობდით სანქციებზე, ვიზებზე და ასე შემდეგ და დღეს ხოთეშორის სამთავრობო მედია მეკითხებოდა, რაღაც კომიტეტზე განხილვა დაიწყო LGBT პროპაგანდის რაღაც ნაწილის და სიმართლე გითხრათ, ხალხს იმდენი პრობლემა აქვს და ხალხი ზუსტად ყველაფერს აღიქვას და ყველაფერს ხვდება, მათ შორის რუსული კანონის კონტექსტში, რომ საერთოდ აი ქართული ოცნება მოწყვეტილიც კი აღარ არის უკვე ამ პრობლემებს. ქართული ოცნების ძირითადი პლატფორმა ეს არის ძალადობა, რომელიც დგას აი ამ რეპრესიულ ინსტიტუტზე. ხო, ეხლა მე სამწუხაროდ სახალხო დამცველის ანგარიში თვითონ ვერ მოვისმინე, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში გითხარით, რომ შეხვედრები იყო, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა გავეცანით, რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რომელიც აქვს ასახული, მათ შორის ძალადობა ქალებზე, ბავშვებზე, ძალიან მნიშვნელოვანია აქციებზე ძალის გადამეტება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მე ვისურვებდი, რომ გაცილებით უფრო ფართოდ იყოს რუსული კანონმდებლობის კონტექსტში ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემა ასახული. მაგალითად, თეონა რუსულ კანონის შემოღების შემდეგ უამრავი ადამიანი, რომელიც არის დახმარებას იღებს პირდაპირ დახმარებას სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, რომელიც არის ჩვეულებრივი ქართული მაგალითად ძალადობის მსხვერპლი ქალები, HIV ინფექცია, ყველგან ამას ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პრობლემაა HIV ინფექციის პრევენციის ექსპერტებში ჩართული ადამიანების პრობლემა, ონკოპაციენტების პრობლემა, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებს პრაქტიკულად არავინ არეუბნება, რაც როდესაც დასრულდება და ბევრი პროექტი ხა ეძებენ გზებს, როგორ შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ არავინ არაპირებს უკეთეს გავლენის აგენტად დარეგისტრირებას. ამიტომ ესეთი კონკრეტული ადამიანები ძალიან ბევრი შეგვხვდა ჩვენ და გაცილებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებს, როდესაც ვესაუბრებით, კი, პროპაგანდა მძლავრია, იმედის პროპაგანდა და სამთავრობო არხების მძლავრია რეგიონში განსაკუთრებით და ძალიან ბევრი და დიდი საკომუნიკაციო არხები ამ ადამიანებთან საჭირო პირდაპირი, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ჩვენ დავსახეთ კიდე სხვადასხვა გზები, არამხოლოდ რაღაც პარტიულ ჩარჩოებში, ხა ყველა პარტია თავისთვის გააკეთებს წინასაარჩევნო კამპანიას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ვიყოთ ჩართული ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ერთი ძირითადი შეკითხვა, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს, აი ყველა შეხვედრა ვისვენ, რომელიც აი ქუჩაში რო ხვდება ნებისმიერი ადამიანი, როგორ და ნების შედეგები, როგორ უნდა გავარღვიოთ ის ჩაკაი ძალიან ძიმე ბლანტი პროპაგანდის ჭაობი, რომელიც არის აი მართლა აი გალბატონო ხატია, აი ამ შეხვედრებზე, ხო, ამ შეხვედრების თავარი თემა პრინციპში რუსული კანონია, მაგრამ აშკარაა, რომ მარტო ეს არ არის, ხომ? მოახლოებული არჩევნებიც არის ერთ-ერთი თემა, რაზეც კითხობს ისვამენ. ამიტომ მეც კითხავთ, აი ეს ამ ქალების ერთობლივი ამ ერთობლივ პროექტში ჩართვა, არ ვიცი, საერთო გამოცდილებაც ხომ არ იქნება აქამდე კონდათ ბევრი მიმართულებით ქალ პარლამენტარებს ურთიერთობა, თუმცა საარჩევნოდ როგორ შეიძლება ეს ითარგმნოს? ხო, ანუ მართალი ბრძანდებით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა ეს არის, როგორ გითხარით პროპაგანდას, როგორ დაუპირისპირდეთ, როგორ გავარღვიოთ ეს ჩაკეტილი წრე და რას აპირებს ასე ვთქვათ ოპოზიციური სპექტრი. ეს რა თქმა უნდა არის ყველაზე ხშირი შეკითხვა, რომელსაც ყველა ადამიანი სწავს. ჩვენი პასუხი არის გულწრფელი ამაზე ძალიან. ყველა ჩვენთაგანი, რომელიც ზოგი პარტიის ზოგი არ არის პარტიის წარმომადგენელი, ჩვენ გვაქვს გამოცდილება ევროინტეგრაციის კონტექსტში იდეის გარშემო კოორდინაციის და თანამშრომლობის, ჩვენ გვაქვს გამოცდილება ძალიან კარგი ქარტიის ფარგლებში ხელმოწერის და თანამშრომლობის და პრეზიდენტის ამ ფორმატში კონსულტაციების, ჩვენ ყველა ვემხრობით იმას, რომ ხმები არ უნდა გაიფანტოს, არ უნდა დაიკარგოს და რაც შეიძლება ესეთი ფართ სხვა პოლუსის რაღაცა მსხვილი წერტილების გარშემო გაერთიანებები მოხდეს, არ ვიცი, ხა ასევე გვეკითხებიან კვლევებზე, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, ერთ რაღაც საკუთარ მრავალპარტიული კვლევა ძალიან მალე იქნება რაოდენობრივი და იქაც შეგვიძლია შევხედოთ, როგორია სიტუაცია. გზამ კვლევი არის ჩვენი მოქალაქეების დამოკიდებულება. საინტერესოა, ხატია, სხვადასხვა ბოდიში გაგაწყდინებთ, ხშირად პოლიტიკოსებს უთქვამთ ესეც, რომ აი არა ინტერესებს ამ მრჩევლს ერთისია თუ ბევრი სხვა ყოფითი პრობლემები აქვს და ასე შემდეგ. ანუ ამ შეხვედრებ
მოგზაურებმა დაგანახათ მათ შორის, რომ ასეთი ინტერესი არსებობს კონკრეტული გადაწყვეტილების მოლოდინი არის ამ მრჩეველში. და რამდან მალია საჭირო ამ მოლოდინზე პასუხი? ძალიან ბევრ შეხვედრაზე ისმევა. არა, ყველა შეხვედრაზე არის ეს კითხვა, რომელიც ეხება რუსულ კანონს, რა თქმა უნდა. ანუ რუსული კანონი კატასტროფაში არის. არჩევნებზე რასაკეთებს? ქვეყანაში არის. კი ბატონო. კი ბატონო, ქვეყანაში არის კატასტროფა, ქვეყანაში არის ყავს დასანქცირებული ხელისუფლება და ხა შეიძლება სულ არ აინტერესებს თქვა ოხანაშვილი ჩავა თუ არა ამერიკის შეერთებულ შტატებში კონკრეტულად რომელიღაცა ადამიანს, მაგრამ ის აინტერესებს ჩვენ როგორ დავიცავთ მათხოვს და როგორი იქნება კონფიგურაცია. კი, და ძალიან საღად უყურებენ სხვათა შორის. ერთადერთი ჩვენ რაღაცთან ხდებით ყველა, რომ ჩვენ გვესმის, რომ არ შეიძლება აქ დაიკარგოს ხმები და ოპოზიციური ყულავიდან გადალაგდეს ხმები ქართულ ოცნებასთან, ესე სხვათა შორის ეს უნდა ავხსნათ ხოლმე კარგად, თუმცა ესმის ძალიან ბევრ ადამიანს და პროპაგანდა იმდენად ძლიერია, მაგალითად აი ეხა ერთი კონკრეტულად სასწრაფო წესით რაც გასარღვევი გვაქვს, ეს არის ის, რომ ადამიანებს უნერგავენ, რომ ელექტრო როგორც შიში ხო იცით, რომ ელექტრონულ არჩევნებში ქართული ოცნება დაინახავს ვის აძლევს ხმას და აი ამაზე ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა ვიმუშაოთ და ყველა პარტიამ და ყველა არ ვიცი სამოქალაქო ორგანიზაციამ აი სწორება უნდა გააკეთოს, რომ ეს შიში რაღაცნაირად გაირღვოს. რა თქმა უნდა, ყველაფერზეა შეკითხვები. ყოფითი პრობლემები რო აქვს ამ ხალხს, იმიტომ უნდა ქართული ოცნების მოშორება, რომ ამ ბლანც ჭაობში, კორუფციულ, კლეპტოკრატიულ ჭაობში, რომელსაც ესეთი წურბელებივით ამ სახელმწიფო ორგანიზს დაასხდნენ ეს ადამიანები და წოვენ აი ამ ბიუჯეტიდან ფულს, რა თქმა უნდა, უნდა მოვიშოროთ, სხვა გამოსავალი არ არის. აქ არის ერთი დავაზუსტებ, ბოდიში ბათუმში ხარდა, ცოტა გვიან მოდის ხმა. კვლევა ახსენეთ და მე კითხეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ მოლოდინზე სწრაფი პასუხი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კვლევას ელოდება ოპოზიციური აქტორების დიდი ნაწილი ტაქტიკაზე შესათანხმებლად, ან რა არის ამ კვლევის ამოცანა, რისი თქმა შეგიძლიათ ამ თემაზე? ერთ-ერთი საკითხიც არის კვლევა, ანუ გზამკვლევი, ესე ვთქვათ, ხო, რომ დავუშვათ ყველა თავის შინაგან წმენაში დარწმუნდეს ნამდვილად, რომ აი როგორია ყველაზე საუკეთესო გზა, ეხა მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა პარტია თვითონ გადაწყვეტს და უნდა გადაწყვიტოს, ეს არის დემოკრატიის ანაბანა, მაგრამ დემოკრატიის ანაბანაც არის ის, რომ კონსენსუსი უნდა იყოს ძალიან სერიოზული, ხო? პოლიტიკური კონსენსუსი. ეხა ჩვენ პოლიტიკური პროცესი კი არა გვაქვს ქართულ ოცნებასთან ერთად, ივანიშვილთან ერთად, ჩვენ გვაქვს ძალმომრევ ბიტი პროცესი და ბევრი ადამიანი სწავს მათ შორის კითხვას, რომ აი თუ არის ხა არაერთხელ გაჟღერებული რაოდენობრივი კვლევები არსებობს, უფრო სწორად ჩაშვებულია და დღესაც არის ერთ-ერთ ჯგუფში კიდე კვლავ მეორე შეხვედრა, სადაც დაიტოვეს ჯგუფში, სადაც ოპოზიციური პარტიები კვლავ და პოლიტიკოსები კვლავ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ წარმოგვიდგენია მომავლის გეგმები ძალიან რობიან კოალიციაზე, ანუ როგორი უნდა იყოს კოალიციური ფორმატი, როგორ უნდა დავაზღვიოთ რისკები, მაგალითად ზოგს შინია რო თქვა ერთპირო ერთპარტიული მართველობა არ იყოს, ზოგს იმისე შიში აქვს, ზოგს ამისი შიში აქვს, ზოგს ეს შეშფოთება აქვს, ანუ ეს ყველაფერი უნდა ახსნათ კარგად, რომ ადამიანებისთვის გასაგებენაზე ამას ყველაფერს აზღვევს ძალთა ბალანსი და დამოუკიდებელი სასამართლო. ამიტომ ბევრია სამუშაო, აი მე დაახლოებით დრო კიდევ ერთხელ დაუბრუნდა ჩვენს კოლეგებს, გზავნილებს, ჩემს კოლეგებსაც ძალიან ბების თანხმობების ყოველდღე ახლოს მოდის საარჩევნო თარიღი გამოწვევა მხოლოდ იმათ. ეგ შეკითხვაც არის სხვათა შორის, მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით სამ კვირაში ყველაფერი უნდა ჩამოყალიბებული და გარკვეული იყოს ჩემი მოსაზრებით და ოღონდ აქ ზედმეტი დაზიანება პროცესის აღარ არის საჭირო, რა ვიცი, იქნება თუ იმინენდობა რაოდენობრივ კვლევას, ეს მათი გადასაწყვეტია. მეც ვფიქრობ, რომ გამსხვილების პროცესი აუცილებლად დასაწყებია. მეც ვფიქრობ, რომ ყველას უნდა ესმოდეს, როგორ დავაზღვიოთ ხმები, რომ ოპოზიციური კალათიდან არ გადაბარგდეს ეს ხმები ქართულ ოცნებასთან. გასაშლელია რეგიონებში მუშაობა, მაი მეც ჩემი თვით რეფლექსიისთვის და მხოლოდ და ჩემი კოლეგებისთვის, რომ ძალიან სერიოზული სამუშაოა ადამიანებთან, აი რა ვიცი, რეგიონებში, იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან უჭირთ კონკრეტულად საკუთარ პრობლემებზე ვინმესთან საუბარი, შიშია ჩანერგილი და ეს უნდა გაირღვეს, ეს შეცვლილია ძალიან სიტუაცია, მაგრამ ეს უნდა გაირღვეს და უნდა დაუდგეთ მათ ხარში. აი კონკრეტულად ჩვენ დავსახეთ რაღაც გეგმები, დაახლოებითი დრო რაღაც პირველი კონტროლების პერსონალურ გადაწყვეტილებაზე მაინც კითხავთ, ნაციონალურ მოძრაობაში დაბრუნებას გამორიცხავთ ამის თქმა, მაინც შეგიძლიათ?
იცით რა, მე კი შემიძლია ვთქვა ამ ეტაპზე, მე როგორც გითხარი, ძალიან მალე ეს ჩემი მისაღები გადაწყვეტილებაც არის, რა თქმა უნდა, თუ პოლიტიკურ კონკურენტ კონიუნქტურაზე საუბრობთ, იმიტომ რომ ხა არის პროპორციული არჩევნები და სხვა, უბრალოდ პოლიტიკაში ვისაც უნდა და ვისაც უნდა რომ ბიძინა ივანიშვილი ჩამოაცილოს ძალაუფლებას, რა თქმა უნდა, ამ ბრძოლაში უნდა იყოს ჩართული, სადაც როგორც ვიქნები, ასე ვთქვათ, ამ ბრძოლაში ჩართული, მე ჩემს მაქსიმუმს გავაკეთებ და ამაზეც, რა თქმა უნდა, ჩემს, ასე ვთქვათ, მომავალზეც აუცილებლად გაქცევთ პასუხს და ძალიან ეს ის გამორიცხავთ თუ არა ძო პარტიაში დაბრუნებას, ეგ მაინც ჯერჯერობით არ ხართ ამ კითხოზე პასუხის გასაცემად მზად. არა, არა, გითხარით, რომ გამოვიცხავთ. გამორიცხავთ, გითხარით, რომ გამოვიცხავთ. კი, მე ჩემი გადაწყვეტილება მიღებული მაქვს, მე ჩემი გადაწყვეტილება მიღებული მაქვს, ამიტომ რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ეხლა დროა, რომ ყველა ვიფიქროთ არა საკუთარ თავზე, არამედ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს აუცილებლად ჩვენი ბრძოლის მთავარი ეტაპები და ფაზები. მადლობა.